საჩუქრები პირველი ლედი სანგა სანდრალ როლოსი დღეს მშობლებთან ერთად დევნილების კომპაქტური ჩასახლების ადგილებს ესტუმრა. ყოფილი პროფტექნიკუმში მცხოვრებ დევნილებს პირველ მალედი საჩუქრები გადასცა და მათი საცხოვრებელი პირობები დაინტერესდა. ეს შენობა უკვე დევნილების საკუთრებაა. წლის ბოლომდე სანდრა როლოსი ახალ წელს ყველა დევნილს მიულოცავს. Symboluri viziti, imitom rom, met svici ro oras, ormuci atasi, devnili aris dres dreovit, abhaseti dan da kide, ozda khuti atasi da ahlovit samachavlu, dan da chatvali rut, khala ojakhshi minda shesla, da minda gadavce, sakhalclo, sachukrebi da tkvile ulebi da miuloco ahalcels da shobas, magram, da tkvam da dros, kumarisoba da, imitomac, vervakhirkheb, magram, chatvali ro, ay akedan, moviloci, khvelas, shoba ahalcels. ეს არის ზუსტად ის სტიმული, რომელიც მომავალში აუცილებლად საჭიროა დევნილების სულიერი მორალური კუთხით თანადგომისათვის და რა თქმა უნდა, ქალბატონმა სანდრა მოულოცა ახალი წელი და უსურვა მათ, რომ მომავალი ახალი წელი ისინი დაბრუნებული იყვნენ აფხაზეთში. ბავშვებისთვის ძალიან ჩვენთვის ყურადღება, დიდი მადლობა ყურადღებისათვის და მოულოცავთ საქართველოს ახალ წელს.